Parlamentul Garemostatuisa da Soklis Meurneobis Ministrs Mousminis Ministri Saatsis Formatshi Otar Shamugiam Deputatebs Tsliuri Angarishi Tsarudgina Isaubra Rogorc Soklis Meurneobis Mimartulebit Saministros Mkhridan Gadadgmul Nabijebze Aseve Garemostatuit Mimartulebebze Ministrma Deputatebis Shekitvebsats Upasuha. Kerzo sektoris tanamedrove motkhonobis shesamamisad ganvitarebis shedegia, rom bolo natselsatshi kartuli agrosavsato produktsiis eksporti titkmis 150%-it aris gazdvili. 2022 cels tsoplios 96 kveqanashi eksportirebulia rekorduli 1,3 miliardi dolaris pirebulebis agrosavsato produktsia. Chventvis ratkmaunda prioritetia Eurokavshiris bazari da am bazarze arsebuli potentsialis srulad gamoqeneba. 2022 celi mevenakheoba megvineobis mimartulebit გამოწვევებით დაიწყო რეგიონში არსებული რთული პოლიტიკური ვითარების გამო წლის პირველ ნახევარში ჩვენ ქონდა ქართული ღვინის ექსპორტის შემცირება, თუმცა მეორე ნახევრიდან მდგომარეობა დასტაბილურდა და 2022 წელს მსოფლიოს 66 ქვეყანაში ექსპორტირებულია დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში რეკორდული რაოდენობის 103 მილიონი ლიტრი 250 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების ღვინო. სასოფლო-სამეურნეო მექანიზაციაზე მოთხოვნა სექტორის მხრიდან ჯერ კიდევ მაღალია, სწორედ ამიტომ ჩვენ წლების განმავლობაში ხელი შეუწყვეთ ფერმერებს სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეძენაში და 3000-მდე ბენეფიციარმა ისარგებლა ამ ხარდაჭერის პროგრამებით, რომლებსაც 5000 ერთეულზე მეტი ტექნიკა შეიძინეს. ამ ტექნიკის მთლიანი ღირებულება 200 მილიონ ლარზე მეტია. ქვეყანაში წვიდან წლამდე იზრდება თანამედროვე ხეხილის ბაღების ფართობები, რაც ერთ-ერთი წარმატებული სახელმწიფო პროგრამის დანერგე მომავლის შედეგია. პროგრამის დაწყებიდან დღემდე გაშენებულია 20000 ჰექტარამდე თანამედროვე ბაღი და მოწყობილია 16 სანერგე მეურნეობა. ჩვენი გათვლები მხოლოდ გასულ წელს ახალი ბაღებიდან მივიღეთ დაახლოებით 40000 ტონაზე მეტი მოსავალი, რომლის ღირებულება 85 მილიონ ლარს აღემატება. და ჩვენი პროგნოზებით 2030 წლისთვის მხოლოდ ამ პროგრამის ფარგლებში გაშენებული ბაღებიდან მრავალწლოვანი კულტურების წარმოება 200000 ტონას გადააჭარბებს და მისი ღირებულება 500 მილიონ ლარზე მეტი იქნება. ინტენსიურად გრძელდება საირიგაციო და სადრენაჟო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, რომლის შედეგად წყალუზრუნველყოფილი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი 45000 ჰექტრიდან 165000 ჰექტრამდე არის გაზრდილი, ხოლო დრენირებული მიწის ფართობი 14000-დან 53000 ჰექტრამდე. შევქმნით ახალი დაცული ტერიტორიები რაჭაში, შიდა ქართლში, ზემო იმერეთში, შესაბამისად დაცული ტერიტორიების ფართობი 116000 ჰექტრით გაიზარდა მხოლოდ გასულ წელს. სამინისტროს ერთ-ერთ უმთავრეს გარემოსდაცვით პრიორიტეტს წარმოადგენს, რა თქმა უნდა, ჰაერის სტაბილიზირების შემცირება, განსაკუთრებით ურბანულ და სამრეწველო ტერიტორიებზე. სახელმწიფოს მიერ განხორციელებული თანამედროვე პოლიტიკის მიზანია ათეული წლების განმავლობაში აგროვული პრობლემების აღმოფხვა სამრეწველო სექტორიდან ჰაერის დაბინძურების შესამცირებლად. უახლოეს დღეებში საქართველოს მთავრობა წარუდგენთ ინიციატივას ავტომობილების იმპორტის საკითხზე, რაც მიზანს იზრდება სატრანსპორტო სექტორიდან ჰაერის დაბინძურების ეტაპობრივ შემცირებას და მომდევნო წლიდან განსაკუთრებით მოძველებული ავტომობილების იმპორტის შეზღუდვას. Strasburgis sasamartlom Rusetis tsinaamdeg sakartvelos morigis archeli ertkhmat tsnoda sashvebat sakme ekheba sakartvelos mier kontrolirebat territoriasa da sakartvelos okupirebul regionebs Abkhazetsa da samkhret Osets choris administratsiul sasazgro khazebs gasrul adamianis uklebobis mdgomareobis savaraudo gauaresebas sarcheli sakartvelos khelisuflebam Strasburgis sasamartloshi 2018 tslis 22 avgustos tsaradgina es sakartvelo Rusetis tsinaamdeg sakhmtsipo შორისი მეოთხე განაცხადია. Რუსეთის მთავრობის პრეტენზიის საპასუხოდ, რომ განცხადება შეტანილი იყო ზოგადი საერთაშორისო სამართლის საკითხებზე გადაწყვეტილების მისაღებად და არა კონვენციით გათვალისწინებული ადამიანის უფლებათა დაცვასთან დაკავშირებულ საკითხებზე, სასამართლომ მიიჩნია, რომ საქმე ეხებოდა უფლებებსა და თავისუფლებებს, რომლებიც განსაზღვრულია კონვენციაში. მიუხედავად იმისა, რომ ამ საკითხებს ჰქონდათ პოლიტიკური ასპექტები, სასამართლოს არ შეეძლო უარი ეთქვა საქმის განხილვაზე, მხოლოდ იმიტომ, რომ მას ჰქონდა პოლიტიკური შედეგები. სასამართლომ მიიჩნია, რომ არ არსებობს და საჩივრის უარყოფის საფუძველი და არ დააკმაყოფილა რუსეთის პრეტენზია. იმის გათვალისწინებით, რომ არ არსებობს საპირისპირო ინფორმაცია, სასამართლო მიიჩნია, რომ ეს დასკვნა ძალაში რჩება. აქედან გამომდინარეობდა, რომ კონვენციის შესაძლო დარღვევის მსხვერპლები რუსეთის ფედერაციის იურისდიქციას ექვემდებარებოდნენ. სასამართლომ გაიმეორა, რომ შიდა სახელმწიფოებრივი საშუალებების ამოწურვის წესი არ ვრცელდებოდა სახელმწიფოთა შორის საქმეებზე, როდესაც მომჩივანი სახელმწიფო უჩიოდა კონვენციის დარღვევის ადმინისტრაციულ პრაქტიკას.
და როდესაც სასამართლოს არ სთხოვდნენ ინდივიდუალურად გადაეწყვიტა თითოეული საქმე, რომელიც წარმოდგენილი იყო ამ პრაქტიკის დამადასტურებლად ან ილუსტრაციად. ამიტომ ვინაიდან სასამართლო განიხილავს ადმინისტრაციული პრაქტიკის ბრალდებებს მხოლოდ ამ სახელმწიფოთა შორის საქმეზე, მან დაასკვნა, რომ ამ უწურვის წესი არ გამოიყენება. ამასთან საქართველოს მთავრობის მიერ წარდგენილი საერთაშორისო ორგანიზაციებისა და დამოუკიდებელი საერთაშორისო უფლებადამცველი ასოციაციების მასალებიდან და სასამართლოს მიერ მოპოვებული მასალებიდან ჩანს, რომ 2009 წელს ბორდერიზაციის პროცესის დაწყების შემდეგ მართლაც მოხდა ადამიანის უფლებებთან დაკავშირებული მრავალი ინციდენტი. მაგალითად, 2011 წლიდან 2018 წლის სექტემბრამდე პერიოდში საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ცხელი ხაზის საშუალებით მოხდა 2741-ჯერ დაკავშირება ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის კვეთისთვის დაკავებებთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, სასამართლომ დაადგინა, რომ არსებული მასალა საკმარისი იყო იმისთვის, რომ შეადგინოს აშკარა მტკიცებულება აქტების განმეორების შესახებ, რომლებიც საკმარისად მრავალრიცხოვანი და ურთიერთ დაკავშირებული იყო, რათა კონვენციის მუხლების დარღვევის ნიმუში ან სისტემა შედგეს. არსებით ეტაპზე სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს, იყო თუ არა მოწოდებული მასალა საკმარისი იმისთვის, რომ გადაილახოს გონივრული ეჭვის მიღმა ზღვარი მოპასუხე სახელმწიფოს მიერ წარდგენილი ნებისმიერი მტკიცებულების განხილვისას. Strasburgis sasamartlom gadaqvita rom ex-president Mikhail Saakashvilis mimart droevit ghonisiebebis gamoqenebis tkhovnasdan dakavshirebit nebismieri sakhis gadaqvetilebis migebamde Mosarchelisgan da Sakartvelos mtavrobisgan randomime kitkhvaze pasukhi miigos aghnishnulis shesakhem mkharebs 14 aprils etsnobat tu ras ekheba aghnishnuli kitkhvebi amaze Saakashvilis datsis mkhare arsaubrov Saakashvilis advokatebma Strasburgis sasamartlos droevit ghonisiebebis gamoqenebis tkhovnit 11 aprils mimartes ვეცდები და ვიქნები მაქსიმალურად ფრთხილი ამ საკითხის კომენტირებისას, იმიტომ რომ საზოგადოებისთვის ცნობილია უკვე, რომ რუსეთის სამართლოს საჩივარი ნამდვილად გაგზავნილია, თუმცა საქმის წარმოების შინაარსზე საუბარი ჩემი აზრით იქნება ამ ეტაპზე არაეფექტური და შესაძლო აღმოჩნდეს დამაზიანებელი ჩემი დაცვის ქვეშ მყოფის ინტერესებისათვის. ამიტომ შინაარსზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ჩვენი მთავარი მიზანი დაყავთ ის, რომ რუსეთის სამართლომ საქმის განხილვა დაიწყოს, საქმე იქნეს განხილული არსებითად და იმსჯელოს დაირღვა თუ არა ევროკომისიის შესაბამისი მოხდა. რაც შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ ბუნებრივია ჩვენ თავის დროზე საჩივართან ერთად გავაგზავნეთ ყველა ის დოკუმენტაცია, რომელიც თვლიდით, რომ ამოწურავად მოიცავდა სააკაშვილის ჩამრთელობის მდგომარეობას და მომდევნოდ გავაგზავნეთ იგივეს გადათ. ვირის განმავლობაში იგზავნება ინფორმაცია სრული პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის და მისი მიმდინარე კლინიკური მდგომარეობის შესახებ. საქართველოს ხელისუფლება ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მისაღებად ქმედით ნაბიჯებს არდგამს. ასეთია სამოქალაქო სექტორის შუალედური შეფასება კერძოდ. როგორც არასამთავრობოები აცხადებენ, ბრიუსელის მიერ დასახელებული 12 პრიორიტეტული მიმართულებიდან სრულად შესრულებულია მხოლოდ 1 პუნქტი, 6 შესრულებულია ნაწილობრივ, ხოლო 5 პრიორიტეტი ამ დრომდე საერთოდ შეუსრულებელია. მათ შორის არ არის გადადგმული ნაბიჯები მთავარი გამოწვევების დასაძლევად, როგორც ცა დეპოლარიზაცია, დეოლიგარქიზაცია და მედიის თავისუფლების გარანტირება. წლის ბოლომდე ჯერ კიდევ აქტრო ხელისუფლებას და საზოგადოებას, რომ ამ პირობების შესრულების დაჩქარება მომხდეს და გამოჩნდეს რაც თავარია ერთიანი ნება. შესაძლოა ყველა პირობა სრულად შესრულებული არ იყოს ოქტომბრისთვის, მაგრამ ჩანდეს პროგრესი და ამისთვის ხელისუფლებამ, პირველ რიგში ხელისუფლებამ უნდა გამოიჩინოს საკმარისი პოლიტიკური ნება. შარლ მიშელის შეთანხმება, რომელსაც ხელი მოეწერა პოლიტიკური აქტორები, როცა ჩვენ დღეს ხედავთ ზუსტად თითქმის იგივე პოლიტიკური აქტორები იყვნენ იმ მოლაპარაკების მაგიდასთან, ვინც ამას ხელი მოაწერა. მიუხედავად ამისა, პირველი პრიორიტეტი, რომელიც პოლარიზაციის შემცირებას ეხება, ჩვენ ვიხილეთ კომენტარი, განცხადება, რომ შარლ მიშელის შეთანხმება რომ შესრულებულიყო ქვეყანაში ლამის ტანკების დგებოდება. ესე იგი, ეს პოლარიზაციის, დეპოლარიზაციის გზაზე ეს რჩება ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევად. პირველი ნაბიჯი იქნებოდა, რომ
რომ შეწყდეს ერთმანეთის ლანძღვა გინება და მე ხანდახან იმერულად ვაუ ხოლმე წეულა გრუნვა. ქართულმა ოცნებამ ბარიერის 2%-ამდე შემცირების პირობა ჯერჯერობით არ შეასრულა და ეს ამ მომენტამდე უკავშირდება კანდიდატის სტატუსის მიღებას, თუმცა როგორც ქეთიმ თავდაპირველად აღნიშნა, ჩვენ ამას ვუყურებთ არა როგორც შეუსრულებელ, არამედ როგორც შესასრულებელ ვალდებულებად და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე ამის გაკეთება შესაძლებელია. რეფორმა არ განხორციელებულა მოგეხსენებათ, მათ შორის საერთოდ დისკუსიაც არ ყოფილა თუ როგორი უნდა იყოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა და რაზე რა ხედვები აქვს ხელისუფლებას ამასთან დაკავშირებით ჩვენ არ ვიცით. ჩვენ როდესაც ამაზე ვმუშაობდით, ამას უკვე წამოიწია ეს სამხრეთ სანქცირებული მოსამართლის საკითხი, ასევე საგამოძიებო კომისიის თემა და ვხედავთ, რომ აი კიდევ უფრო უკან შეიძლება ითქვას სასამართლოსთან დაკავშირებული ასე ვთქვათ ხედვები და პერსპექტივები ხელისუფლების მხრიდან. გარკვეული ნაბიჯებიცა ანტიკორუფციული ბიურო რჩება სუსის ქვეშ, რაც არის ძალიან პრობლემატური საკითხი, მას არ გააჩნია საგამოძიებო ფუნქცია, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური და ასევე თავმჯდომარის დანიშნა ხდება პრემიერ-მინისტრის მიერ, რაც ბადებს ბევრ კითხვას. ნიკა გვარამია კვალიფიკაციაში რჩება პირველის და ფორმულას მიმართ არსებული მართაჯულებები ჯერაც არ შემწყდარა და არსებობს საფრთხე, რომ ამ მედია შეექმნას მაუწყებლობის პრობლემები. არც 5 ივლისის და არც უკანონო მიყურადების შემთხვევებში არ მიმდინარეობს ეს ასე ვთქვათ ეფექტიანი გამოძიება და არ არის მიცემული პასუხისგებაში შესაბამისი ადამიანები და რაც ასევე მნიშვნელოვანია არის ის, რომ მართალია ხელისუფლებამ მიიღო კანონმდებლობა მედიის მომწესრიგებელ საკითხებზე, თუმცა ეს კანონმდებლობა ხარვეზიანია და არ შეესაბამება ევროკავშირის დირექტივას. განსაკუთრებით ხაზგასასმელია ჰომოფობია, ქსენოფობიური და სხვადასხვა ჯგუფების მიმართ მიმართული სიძულვილი. გადარჩენისთვის, რომ იბრძვიან ამ ადამიანების საჭიროებები აღარ ჩანს სტრატეგიაში, განსხვავებით წინა ეროვნული სტრატეგიისგან. ჩვენი კანონმდებლობით გაუპატიურება ჯერ კიდევ არის ძალადობრივი დანაშაული, მაშინ როცა სტამბულის კონვენციის მიხედვით და საუკეთესო პრაქტიკების მიხედვით ის უნდა იყოს ქმედება ჩადენილი ლი თანხმობის ნაკლებობით. სამწუხაროდ ეს რეკომენდაცია, რომელიც მიგვაჩნდა, რომ იყო ყველაზე მთავარი რეკომენდაცია, დღეს შესრულებული არ არის და ცხადია იმეც ვიტოვებთ, რომ შესრულდება. ნიკა გვარამია თავისუფლების მოძრაობის წევრებმა პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის რეზიდენციასთან ბრიფინგი გამართეს. მათი თქმით, ხელიდან გაშვებული შესაძლებლობაა, რომ პრეზიდენტმა საღდგომოდ არ შეიწყალა. ნიკა გვარამია ბაჭენა შენგელიას თქმით, ნიკა გვარამიას თავისუფლების მოძრაობა იწყებს მუშაობის ახალ ეტაპს, რათა აიძულონ გადაწყვეტილების მიმღებ პირებს. ნიკა გვარამიას გათავისუფლება მისივე თქმით მოძრაობა უახლოეს მომავალში საპროტესტო აქციის გამართვას გეგმავს. ჩვენ რამდენიმე დღის უკან ვიხილეთ, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაასანქცირა 4 მოსამართლე, რაც არის ნათელი დადასტურება იმისა, რომ ქვეყანაში რეალურად მართსაჯულება არ გაგვაჩნია. სამწუხაროდ, საქართველოს პრეზიდენტმა, მიუხედავად საზოგადოებაში არსებული მოლოდინისა, წინა საღდგომოდ არ შეიწყალა ნიკა გვარამია. სალომე ზურაბიშვილმა ამ ბერკეტის არ გამოყენებით და უმოქმედობით პრაქტიკულად თანამონაწილე გახდა ხელისუფლების დანაშაულებრივი ქმედებისა. ახანგრძლივებს ნიკა გვარამიას უკანონო პატიმრობას და ზიანს აყენებს ქვეყნის ევროპულ მომავალს ზემო აღნიშნული გადაწყვეტილება. ამ კონტექსტში მიგვაჩნია, რომ ხელიდან გაშვებული შესაძლებლობაა ევროპარლამენტში 18 აპრილს დაგეგმილი ვიზიტის გაუქმება პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის მხრიდან. ჩვენი მოძრაობა იწყებს მუშაობის ახალ ეტაპს არასამთავრობო სექტორთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, დიპლომატიურ კორპუსთან, ასევე ყველა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიასთან კონსულტაციას, რათა კოორდინირებული მოქმედებით მაქსიმალური წრეხი განვახორციელოთ გადაწყვეტილების მიმღებ პირებზე და ვაიძულოთ ისინი უმოკლეს ვადაში გაათავისუფლონ ნიკა გვარამია, რაც აღადგენს კანონიერებას და დაგვაახლოვებს ქვეყნის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს. ჩვენ ასევე გეგმავთ საპროტესტო აქციას, რომლის შესახებ ინფორმაციას უახლოეს მომავალში მივაწვდით საზოგადოებას. ჩვენი მოძრაობა დაფუძნების დღიდან გაცხადებული მიზნის ერთგული რჩება და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ნიკა გვარამიას უკანონო პატიმრობა რაც შეიძლება მალე დასრულდეს.
Şuan mi găsesc din ro, arare moralul atât sori, arare sim credan, pe care n-aș avea să ucanu no patimare, patimare romele tăuise ride bulbe bise, tăuise sopradul bise, tăuise gătșade bul poziții zgâmo are, cireșii da, escuiana, şudat urmărește sam proces. Şuan îmi modura bise mizani tăuidanu, şepnici coisra, să zgâdo bă, găgbe etiene bine, am prizolăşii da mi găsesc din ro, sânam de nici algamu at, cireșii, şuan Aranari uple baragvak, shevchvit ot es protsesi, migvachnia ro aravis umukmedoba, aravis sabotaji da aravis ughirsis aktsieli da politikuri konjunktura ai ver gvaijulebs chven am moralur gzaze varis varivtkvat. Me datsunebro chem megobrebtan ertat chven gavirdet im gzas, rats autsilebelia imisatvis am kveqanas ar qavdes politikuri devnilebi, politikuri patimrebi, nika zalyan male ikneba შვენთან ერთად და საქართველოს დაიწყებს ახალ რეალობაში ცხოვრებას და თუ ამას ვინმე ვერ ხედავთ და არ გინდათ ამ პოზიციაში ამ პროცესში მონაწილეობის მიღება იცოდეთ თქვენ აღმოჩნდებით ისტორიის არასწორ მხარეს მე მგონია რომ ეს ახალი ეტაპი რომელსაც დღეს ჩვენი მოძრაობა იწყებს იქნება სწორედ ის ბიძგი რაც შეცვლის საქართველოს მოიპოვებს ნიკა გვარამეს თავისუფლებას და მოიპოვებს ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას Orat გაყოფილ ნაციონალურ მოძრაობაში დაპირისპირება ყოველდღიურად მწვავდება ლევან ხაბეიშვილის გუნდი ნიკამელიას მხარდამჭერებს რეგიონებში თანამდებობიდან ათავისუფლებს მართალ გუნდში კი აცხადებენ რომ პარტია დაშლის პირასაა. დღეს მათ არ ყავთ ლიდერი, რომელსაც შეუძლია პარტიის მართვა, რომელიც მომავლის დღის წესრიგით ხელმძღვანელობს და ვისაც ენდობა თუნდაც ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლებს. ამიტომ ნაციონალური მოძრაობის დაშლის პროცესი გრძელდება, ეს არის პოლიტიკური თავდაღმართი. ნაციონალურ მოძრაობამ დაკარგა მთავარი ოპოზიციის ადგილი პოლიტიკაში, პარლამენტში. შიდა დაპირისპირება ძალიან ნათლად ჩანს. ოფისებთან დაკავშირებული იქნება ეს მელიას კადრებთან თუ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით დაპირისპირება კიდევ უფრო და უფრო ამოვაზე და პირზე. ნაციონალური მოძრაობა ძალიან მდგრადად მიდის დაშლის და ასე ვთქვათ, განადგურების გზაზე, რასაც რა თქმა უნდა, რაშიც წარმატებას უსურვებთ. ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე ეს პროცესები, რომ ვიღაცა გამოეყო, ახალი არჩევნები უნდა ჩაატარონ, თავმჯდომარე უნდა შეცვალონ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მის მაჩვენებელია, რომ პარტია ნამდვილა იშრება, ნამდვილა კარგავენ ისინი თავიანთ ამორჩეულს და ეს ხელს უწყობს საქართველოში პოლიტიკური სპექტრის განვითარებას. საქართველოს 40-მდე მოქალაქე კვლავ სუდანში რჩება სახელმწიფო მათი ევაკუაციისთვის კერძო კომპანიების ჩართვით ვითარების დასტაბილურებას ელოდება. ჩვენს ირგვლივ, სადაც ახლა თავშესაფარში ვართ, სულ აჯანყებულები არიან. მთელი დღის განმავლობაში სერიოზული შეტაკებები იყო. აეროპორტის შენობა დაწვეს, თუმცა ჩვენი თვითმფრინავი ვიცით, რომ უვნებელია. ასაფრენი ბილიკიც არ არის დაზიანებული და შესაძლებელია ევაკუაციის ორგანიზება. ერთადერთი შანსი პარასკევია. პარასკევს შეიძლება შეწყდეს სამხედრო დაპირისპირება. ვთხოვთ, იქნებ მზად იყოთ პარასკევისთვის საქართველოდან ან ევროპიდან, რომ მალე მოხდეს ევაკუაცია. იმიტომ რომ პარასკევს ამათი მარხვა მთავრდება და მარტო ეს დღეა, რისიც სწამთ, მერე ასეთი შანსი ნაკლებად იქნება. Ბოლო ინფორმაცია ის გვაქვს, რომ ჩვენ თანამშრომლები ისევ იმყოფებიან თავის საცხოვრებელ ადგილას, არიან უსაფრთხო. საწმუნებით გეუბნებით, რომ ჩვენ თანამშრომლებს, ჩეოსკაის თანამშრომლებს ეხლა წყალი და საკვები დაახლოებით მინიმუმ 4-5 დღის ჩვენ პარტნიორ კომპანიასთან მისანაც მუშაობთ უკანში. გვაქვს კომუნიკაცია და ვცდილობთ საღაზიებიდან შეძლების დაგვარად მივატანილოთ და უზმოყოთ ჩვენები საკვები და წყლით. პარასკევს თავდება რამადანი, მარხვა, ხალიმაგაჩის ყველაზე დღესასწაული და იმედი გვაქვს დღესასწაულზე შეთანხმებიან შეწყვეტის საუბარზე. მქონდა საუბარი სუდანელ პარტნიორთან, ისინი შეგვიწერენ, რომ კვლავ დაგვეხმარებიან ჩვენი თანამშრომლებისთვის საკვების და წყლის შევსებაში. ერთხელ მიმდინარეობს კვლავ, ჩვენი პარტნიორების ხარჯზე გვაქვს უპირველესობით პოლიტიკური ვითარების ასაფრენი ზოლი არ არის დაფუნდილი. ჩვენ ხელთარსებული ფორმაციით ერთადერთი არის ტერმინალი, თვითონ ტერმინალი დაიბომბა, რომელთანაც ჩვენ ფაქტობრივად ჩვენს გამოფრენას კავშირი არ აქვს, მაგის გარეშეც შეიძლება.
Eurocamșiri s-ar mumet gen lobede Europei Savčos, Sakartvelo și Oriete Socta Samiot, Stașuit, Celeb și Ahal proiecte Psic, Rebenut, Hehal proiecte partneroba, Kargim, Martvelo, Bistus, Mesameda, Bispargleb și Gan Horcial de Baromis, Biugeti, 3 milioane euro și Adgen, s-ar mumet gen lobis Kanska debit, Ahal proiecte bi programe Sina etape, Bishede, Gebis, Sabudzol, Zieșe, Mușava, Bulida, Misimizania, Daeh, Maros, Hali, Suplebas, Martlum, Sajule, Bistamulki, Deplobis, Gadzli, Rebasada, Sasa Martlos, Managementis, Modernizacie, Shimharida, Uciros, Sidzulvilis, Înstiina unde Bruxelles realizează ușor instituțiuri de operație uli cărțoare bizgătzile rebaste Bruxelles corupției, poliscate trebuie să dăte terorismi stăpînase bizcina unde cardamise programa realizează ușor săcărțoas tânxudras cu agnis europule perspectivist ristestrictan. Revandeli Gonizieba, organizabulia Sakartvelos, Eurocavșiri Sada, Eurosabčos Mier, discriminații Sinahmdeg Brzolastan, Sasamartlo Sistemis, Reformis Helšetshobastan, de corupții Sinahmdeg Brzolastan, Dagav Širebit, Helisuplebis Sada, Sazogadobis Zalis Hmevis Mharda Sadžerat, Čechiba Sishli Samartlis, Dasishli Samartlis, Saproceso Kodeksebis Reformas, Intensiurat Mushaob, Sakartvelos Helisuplebastan, Čuencarbut Ginet, Saexperto Daskuna Parlaments, Dabelo Debitrom, Esmnišnolovani Kanon Projektebi Mirebuli Ikneba, Miani suplebata Evropului, precedentului Samartlis, da Veneciei Comisiei și pa sebe bișe sa bamisad. Martlomovis formati epuzneba im prioritetul mimartulebe psomnevic concretul ataris gazerili Evropii Sabčos tu Sakartvelo samohvedo gegmisa da Sakartvelo Eurocavșuris asocirebis tristesrigși da horțiel deba concretul mișoane mimartulebebis utfit, rad gansa putrebut mișoane aris dres Sakartvelos eurointegrațiis gzaze. Conflictul Sakartvelos și Europei Sabčos generalul Rimdivni Sotstameșui de consolidirebuli angarișii 19 aprilie Europei Sabčos ministrul Tamuat Gileabis Komitetis Hdomaze Ganihiles angarișii ahtzers Orietes Otsta Oritzlis Noembridan Orietes Otsta Samitzlis Martis Čatulit Rusetis Mier okupirebul Sakartvelos regionepși de saokupacio Hazis Gastriu Usaptoebis Adamieni Suklebebisa da humanitarului kutrit arsebul mțimem tkomare obas. Ucraina აღმოსავლეთის ფრონტზე ოკუპანტთა იერიშებს იგერიებს ძირითადი ძალები რუსეთს ბახმუტში ხავს კონცენტრირებული თუმცა დიდ ძალი დანაკარგის მიუხედავად ქალაქის სრულად აღებას ვერ ახერხებს ძიმე ბრძოლები გრძელდება ავდეევკის მარინკისა და ლიმანის მიმართულებითაც. Tesui cauți Volinici, Belarusi sazvartan. Moi n-a xulat cei nume sazgule birumle bistau dat susa da usab tu obițalip tânerta tipzuiam prontici n-a xaze. Își niarien namdulik mire birumle bistau sa asobițam credro daval baugtșe sulebuli. Ase veșeuctui olkis cantzgane lubas. Adgilobriu sa martal damtulip sam credroibs. Daugek metram denime infrastructurului proiecti. Romelitz gazli rebs Volinici olks. Madluba pelas vins Ucrainis tu sibzuis. Madluba cuenzlier halks. Შეერთებულ შტატებმა უკრაინას სამხედრო დახმარების მორიგი პაკეტი გამოუყო 325 მილიონი დოლარის ღირებულების პაკეტში ჰაიმარსების საარტილერიო ჭურვები, ტანკსაწინააღმდეგო მართვადი რაკეტები და ნაღმები შევა გარდა ამისა უკრაინას სხვადასხვა სახის საველე აღჭურვილობასა და ტყვიაწამალს მიიღებს. Სამხრეთ კორეა უკრაინისთვის სამხედრო დახმარების გაწევას არ გამორიცხავს. სააგენტო როიტერსთან ინტერვიუში ქვეყნის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მისი მთავრობა სწავლობს, როგორ დაეხმაროს უკრაინას თავდაცვის გაძლიერებაში. Turkish საგარეო საქმეთა ministris mtkitsebit opozitsia ქვეყნის ომში ჩათრევას ცდილობს ამის შესახებ მევლუთ ჩაუშოღლუმ მანავგაჩში მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა ჩვენ ვაწარმოებთ დაბალანსებულ პოლიტიკას და ომის მონაწილე არც ერთი ქვეყნის მხარეს არ ვართ ოპოზიცია კი ამბობს რომ გარკვეულ პოზიციას დაიკავებს რითაც ბალანსს დაარღვევს თუ ისინი ხელისუფლებაში მოვლენ ქვეყანას ომში ჩაითრევენ აღნიშნა ჩაუშოღლუმ Gairos Baushta Pondis მხარდაჭერით ჩატარებული Baushta კეთილდღეობის კვლევის თანახმად ბავშვის შემწეობა ეხმარება მოწყვლად ბავშვებს, თუმცა ბავშვების 38% განიცდის მატერიალურ და სოციალურ დანაკლის კვლევის მიზანი იყო საქართველოში მაცხოვრებელ ბავშვთა კეთილდღეობის რამდენიმე საკვანძო ასპექტის გაზომვა, რომელთა შორისაცაა განათლების, ჯანდაცვის სერვისებისა და სოციალური დახმარების ხელმისაწვდომობა, სასკოლო კვება, უსაფრთხოება, სახლში მატერიალური და სოციალური დანაკლისი, ფუნქციური სირთულეები და შეზღუდულ შესაძლებლობასთან ასოცირებული სტიგმა.
ძირითადად თუ ბავშვი არ დადის რამე მისთვის აუცილებელ სოციალურ სერვისებში, ამის მიზეზი არის ერთი, რომ ვთქვათ, არის ფინანსური დანაკლისი, მეორე, რომ არ არის მომსახურება იმ კონკრეტულ ადგილას, და მესამე, რომ მშობლის ინფორმირებულობა იმის შესახებ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი და საჭირო ბავშვის განვითარებისთვის, არ არსებობს. გამოჩნდა, რომ ბავშვები დიდი წილი, სადღაც 25%-მდე არ იკვებება, და მათ შორის ძირითადად ისინი, რომელიც მატერიალური დანაკლისი აქვთ, და ამის მიზეზად, რა თქმა უნდა, ამ ჯგუფში და არა ყველგან სახელდება ფინანსური დანაკლისი, თუმცა მნიშვნელოვან წამყვან მიზეზებს შორის ასევე არის ხელმისაწვდომობის არ ქონა სკოლაში და სკოლის გარშემო, ან უბრალოდ არსურული ბავშვისა, რომ იკვებოს. 12%, რომელიც ვერ სარგებლობს შესაბამისი სერვისებით, და ეს არის მნიშვნელოვანი მიგნება, რომელსაც აუცილებლად უფრო სიღრმისეულად გავაანალიზებთ ჩვენ, ისევე როგორც სოციალური საჭიროებები და საჭიროებები ბავშვთა მიმართ ძალადობის, ანუ ოჯახში ძალადობის, ან ძალადობრივი აღზრდის მეთოდების გამოყენების, და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო მიგნებები არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მიმართულებით, სადაც როგორც სტიგმაზე არის საუბარი, ასევე საზოგადოების დამოკიდებულებაზე არის საუბარი. Იფთარის აღნიშნა არის ჩვენი ერთობის, ჩვენი ძმობისა და მეგობრობის კიდევ ერთი დასტური. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა საქართველოს მუსლიმი თემის პატივსაცემად გამართულ იფთარზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, საქართველო არის ისტორიულად მშვიდობიანი რელიგიური თანაცხოვრების, თანაარსებობის ქვეყანა და ტოლერანტობის ცენტრი. Იფთარის აღნიშნა არის ჩვენი ერთობის, ჩვენი ძმობის და მეგობრობის კიდევ ერთი დასტური. ჩვენ იცით, რომ ჩვენ ერთმანეთის რწმენას, ტრადიციას, კულტურას განსაკუთრებულ პატივისცემას ივაგებთ. ეს არის საგანძური, რითაც ჩვენ ყველანი ვამაყობთ. ეს ჩვენი მემკვიდრეობა დაგვიტოვეს ჩვენმა წინაპრებმა. ამიტომ ყოველი ხელისუფალი არის ვალდებული, რომ ეს მემკვიდრეობა, ეს ჩვენი საგანძური, შეინარჩუნოს, გარანტიზოს და გადასცეს მომავალთაობას. საქართველო არის ისტორიულად მშვიდობიანი რელიგიური თანაცხოვრების, თანაარსებობის ქვეყანა. და მე ვიტყოდი ტოლერანტობის ცენტრი. ბატონო პრემიერო, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაგიხადოთ იმ სიკეთეებისათვის, რასაც მუსლიმი თემისა და ჩვენი ქვეყნისთვის აკეთებთ. მუსლიმებს მუდამ გვემახსოვრება თქვენი თავდაცვის მინისტრობის დროს მუსლიმი სამხედროებისთვის გამოცემული მინიატურული უბის ყურანი. გარწმუნებთ, რომ თითოეული მუსლიმი, როგორც რიგითი ჯარისკაცი, დგას ჩვენი სამშობლოს სადარაჯოზე. ხერებული ლებები სავსე რამაზანის დღეში თქვენთან ერთად ყოფნა ჩემ პირისპირი პატივია. მადლობას გიხდით ქართული სახელმწიფოს გამოღოპელი ნაწილ მუსლიმ თემზე ზრუნვის და ყურადღებისათვის. უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპული ასოციაციის წევრების ყოველწლიური საერთაშორისო ფორუმი მიმდინარეობს, რომელშიც მონაწილეობა მიიღო განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა გიორგი ამილახვარი, სიტყვით გამოვიდა და საერთაშორისო ფორუმის ჩატარების მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. ჩვენი მისწრაფება ევროპისკენ არის უცვლელი და დღევანდელი ფორუმი არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი აღიარება, რომ საქართველოს საგანმანათლებლო სექტორი არის დიდი ევროპული საგანმანათლებლო ოჯახის ნაწილი. სწორედ ამის ხაზგასმაა დღეს ენქას ფორუმი, რომელიც იმართება პირველად თბილისში. ჯელობა გვექნება იმ გამოცდილების და პრაქტიკის გაზიარებაზე, რომელიც დამკვიდრებულია ევროკავშირის ქვეყნებში. 30-ზე მეტი ქვეყანა, 100-ზე მეტი წარმომადგენელი, ევროპული ყველა სააგენტოს ხარისხის უზრუნველყოფის ხელმძღვანელები არიან დღეს ჩვენთან საქართველოში, და რასაკვირველია, ისინი აქ სწორედ ჩვენს ქვეყანაში გააზიარებენ იმ უმნიშვნელოვანეს პრაქტიკას, რომელიც მსოფლიოშია განათლების ხარისხის უზრუნველყოფის სეგმენტში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ევროკავშირის ასოცირების კალენდარში. მაშინ მონაწილეობენ კოლეგები 57 ქვეყნიდან. ეს ფორუმი კიდევ ერთი დადასტურებაა იმ აღიარების, რომელსაც საქართველო მიაღწია უმაღლესი განათლების სისტემაში. ეს პროგრესი აღიარებულია მთელი ევროპის მიერ.